Pirdapir eterşis umartan ertad dabrundit chvenist umari gaxlat qldis ubnis minda Georgis saxelobis tadris mdomsakhuri dekanozi David Tsitskishvili. Daglosets mavalo. Mogesaldaglotsot. Malot mobzanebistvis. Chem savrob tsitsruis tsodis shesakhep. Tsodis shesakhep, tumtsa nu memdok tkho uidre kitkhos tavsomdet mozgvartan. Shevaxsenot chven erd telemaqurebels rom iaktivron gamogvekhmavrun Facebook-is gverdze temastan dakavshirebit tu kiravime kitkhva gagichndebat mogzeret. Chveni misamarti gaxlavt sapatriarkhos televizia ერთულოვნება და ჩვენ შევეცდებით რომ ეს კითხვები პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად დავსვათ. მე აქვე დავამატებ რომ ჩვენი თხოვნა რო ღია გვერდზე მოგწერონ Facebook-ის და არა პირად შეტყობინებაში. მამა საუბრობთ ჩვენმა ტელემაყურებელმა უკვე გაიგო სიცრუის სოდვის შესახებ. აი სიცრუისადმი მიდრეკილება არის სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა და ჩვენ ვიცით რომ ბავშვობიდან ვლინდება ეს ტყუილი და შემდეგ ასაკთან ერთად ღრმავდება და უფრო მძიმე ცოდვად ყალიბდება. როგორ ადამიანებს ახასიათებთ ტყუილის თქმა? Da tu ara tu şeyizleba ro ay namdul kristiyan sestuiseba kontes da gaçındes. Citra aris ese davizqebdi ro albat tqulze laparaks gaurbian kholme. Erodesas axsarebs vireb kholme. Ik naglebat figurulebs tqulis tkma. Naglebat aghnishnave. Sıkatsadıp sopru çamutluyan kolme da. Ну, ak şeyle ba, evri mizezi yiğoz da erterte isari ro. İmdena tari garçele buli, garşe mat uyli. Rom, az nere titkos qas çayik nemen kolme ro, bit uyak sarı baş da mere iso. Kavim eurep da, ara ver asat kot apiksire ben am çoduaz da, titkos gulgat akhile büyeli yan ayam çoduiz gamos sorabiz, tuasaz resit. Ასე რომ მეტად არის გავრცელებული ეს ცოდვა და რა თქმა უნდა ბავშვობიდან იწყება არიან მე ესე ვიტყოდე ასნერად პათოლოგიური მატყუარები რომლებიც არაფრად არ დაგიდებენ ტყუილის თქმას აღზრდაც რა თქმა უნდა ზეგავლენას ახდენს და დღევანდელი ვითარება ეხა არ არის გასაკვირი რომ დასამალი რომ საქართველო მეტად ძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაშია და ბევრს აქვს ვალი აღებული იქ ბანკის ესხი იქნება თუ ასე და ასე და არც თუ იშვიათად როდესაც ბანკის ყვავზე თუ მეორე ადამიანის ვალის დაბრუნებაზე მიდგება ხოლმე საქმე ძალიან ბევრ ტყუილს ამბობენ ასე რომ გარშემო სულ ესე ვიტყოდი ტყუილის გარემოა და რაც გითხარით თითქოს ქვეცნობიერად ადამიანი გაურბის აი ამ თემაზე საუბარს, თუმცა არც თუ იშვიათად გაიგონებ, რომ ტყუილს ვერ ვიტან და ადამიანი რო ერთხელ მომატყუებს, მერე უკვე აღარ ვენდობი და ასე და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ყველა ქრისტიანი უნდა აცდეს აი ამ ცოდვას და მე მახსენდება მამა გაბრიელ ჩვენი დიდი ბერის ურგებაძის მაგალითი, როდესაც მასზე წერენ, მას ცხოვრებაში ტყუილი არ უთქვამს. აი რომ წავიკითხე ამის შესახებ, თან გიხარია, თან გიკვირს, როგორ შეიძლება ადამიანმა აი ამ დონეს მიაღწიოს, თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ იყვნენ ესეთი წმინდანები და ერთ-ერთი მრევლის საუბარი მახსოვს, რომ ერთხელ აღსარების დროს ხვდელმა კითხავ, რომ ტყუილს თუ ამბობო და არაო. Და მე რო დამთავრდება აღწერებაო და რომ გავანალიზოთ ჩემი ცხოვრება, იმდენი ტყუილი მქონდა უნდა თქვენი რომ ჩემი სიტყვები შემწყო, მაგრამ იმ მომენტში გულწრფელი ვიყავ, არც მახსოვდა ეს ყველაფერი. ასე რომ ეს ძალიან რთული ფენომენია ტყუილის თქმა და მანდაც გრადაციებია პირდაპირ უნდა ითქვას. ახლა არის ისეთი ტყუილი, ასე ვთქვათ, უწყინარი. Kesil tuğuls rövbe zekiyan, ayam amişe sahip batır otka tut. Ay rastım tuğuşu şeyizle bayıkos, gamartla bulan sayır tut tuğar işe sazle bali rob, gava martlot, rakız kak set situasyon şit kuyulis. Ma iki uçşira dumalla ve magal te davadım kopeps rob, rakıza zime sen niçin irsta, şe sazle bali ya amiş taşır ba. Cetrat kuman da iki ve şem tuğuru abi ot, ak mevsel bit kudirom. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. საზღვარგარეთ როგორც მე ვიცი, როდესაც რაღაც
ძიმე დიაგნოზი ეგრევე ეუბნებიან ხოლმე და აი მამაპაი სიათონინი ამასთან დაკავშირებით ამბობს რომ ზოგს რო უთხრო ამ დიაგნოზის შესახებ არა იქვე შეიძლება გათავდესო სულიერი ფსიქოლოგიური პრობლემის ჩავარდესო დეპრესიაში და მერე უკვე დარჩენილი ცხოვრების ასე ვთქვათ თვეებიო ცისას არკვეთილებაში ჩაატაროს ასე რომ ზოგჯერ არ არისო გამართლებულია ამის გაკეთება გააჩნია ადამიანს ასე რომ ოდესაც ქრისტიანული მიდგომა არის არა იქ ყოველთვის ადამიანის ინდივიდუალიზმს ითვალისწინებ აი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ყვილი მე ესე ვიტყვით რომ გამართლებულია რეალობიდან გამომდინარე იგივე მე მახსოვს ერთ-ერთი ბერის მაგალითი ოდესაც მეორე ბერმა მას ფული სთხოვა და მან დაომალა რომ ეს ფული ქონდა იმიტომ რომ მერე იმ ბერმა გაიგო და ეს მისთვის საზიანო იქნებოდა ასე რომ რამდენჯერ ვთქვათ იგივე სასულიერებს გადაუმალავთ ხალხი და როდესაც მდევნელი მოსულა არა ვთქვათ რომ ის არ მინახავს ასე რომ მე ესე ვიტყოდი რომ პრიმიტიულად მიდგომა არ შეიძლება ეს ჩვენი ყოფა ცხოვრება ძალიან რთულია და აქ ერთი რეცეპტი არ არსებობს გარდა ამისა თვითონაც ხო გრძნობს ადამიანი ალბათ ყოველას ხონია ერთხელ მოიც ასეთი მდგომარეობა რომ რაღაცის გამო რაღაცის მოურიდებულად და რეალობა დაგვიმალოს შინაგანად გრძნობ როდის აშავებ ამას თუ კი მოусმენ შენის ინდისისკმას და როდის თქვა გამართლებული არის ტყუილი რა თქმა უნდა შინაგანად სინდისის სწორედ ამას გვეუბნება და არა მხოლოდ სინდისის ის ჩვენ სამწუხაროდ გადავეჩვიეთ ისეთი ურთიერთობა ცოცხალი არა გვაქვს ღმერთთან თორე უფალი სულ იმპულსებს გვაწვდის როდის ვიქცევით სწორად როდის არასწორად არა მხოლოდ გვაწვდის არამედ გვჯის კიდევაც ცდარი ქცევისთვის და ეს ბუნებრივია ტყუილსაც შეეხება თუ შეიძლება ასე ითქვას მაგრამ ისე დაუბრუნდები რაც თქვი დასაწყისში რამდენად ღრმად არის გამჯდარი ადამიანში ეს ჩვევა და გრადაცია და ამ უწყვინარ ტყუილზე იმდენად ნაკლებად აკეთებენ ასე ვთქვათ აქცენტს რომ ფაქტიურად ხშირად ეს არც არის საკუთარ თავზე სამუშაო თემა მამა აი არის არსებობენ ადამიანები რომ აი სიცრუე და ტყუილის თქმა იმდენად ძვალსადარ ბილში აქვთ გამჯდარი რომ აი დღეში შეიძლება 10 ჯერ 20 ჯერ ისე მოიტყონ რომ თვითონაც ვერ დააფიქსირონ რომ ტყუილს ამბობენ აი უმტკივნეულო ტყუილებსაც შევეხეთ და ეს ცოდვა ვფიქრობ არ არის აყვანილი იმ რანგში როგორც ნამდვილმა ქრისტიანმა უნდა აიყვანოს, აი იგივე საპირველ აპრილო ხუმრობა შეიძლება ვთქვათ, აი გაშარჟებულია ვთქვათ ეს ცოდვა და რაღაც არასწორი მიდგომა გვაქვს ამ ცოდვისადმი. აი რას გვეტყვით ამის შესახებ? რომ რას ურჩევდით იმ ადამიანებს, რომლებსაც ვთქვათ, რომლებიც დაპყრობილი ყავს ამ ცოდვას და დღეში შეიძლება ვთქვათ 20 ტყუილი ათქმევინოს? იცით რა, მე ურჩევდი აქ სქემა მარტივია. კერძოდ რა, რომ მე ხშირად ვიმეორებ, რომ მართლმადიდებლობა უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის გამოსწორების რელიგია. და აქ დიდი ფილოსოფია არ არის, იცით? აი მაგალითად რომ მოდიან ჩემთან, მეუბნებიან ბილდს სიტყვაობ, რა გავაკეთე? მეუბნები რომ შენ გასაკეთებელს არავინ არ გაეკეთებს და ღმერთიც არ ეხმარება იმ ადამიანს, რომელიც არ ინდომებს გამოსწორებას. მოვიდა ეს ასე ვთქვათ ბილწი სიტყვა გონებაში და გინდა თქვა არა დააფიქსირე და ეს პირი მოკუმე ხა ილუზია არ არის საჭირო შევიქნათ უცებ განთავისუფლდები ამისგან მაგრამ რომ დაიწყე ბრძოლას ვთქვათ ჯერ 10-დან შეიძლება 3 შემთხვევაში შეიკავო თავი მოვიდა ეს ბილწი სიტყვა მაგრამ მე უკვე დროთა განმავლობაში ჩოვში გადაგვივა და უკვე 8-9 შემთხვევაში მე 10-დან 10 შემთხვევაში შეიკავებ თავს არა ასე რომ ესე ვიტყოდი რომ ტყუილის თქმაც ეს არის იცით უნდა დაიწყო და თანდათანობით დააფიქსირებ რომ აი ტყუილი უნდა თქვა და თავ შეიკავებ მე კიდე თავ შეიკავებ კიდე თავ შეიკავებ და ასე და ასე შემდეგ ასე რომ ბოლოს მიახსევ შედეგ ასე რომ უცებ არაფერი არ ხდება და აი სქემა არის კიდევ რომ მარტივი ეს არის ის რომ
გააცნობიერო ეს არის შენთვის დამახასიათებელი დიდი ცოდვა და წახვიდე გამოსორების კუთხით და კიდე ერთ დავამატებ რომ აღსარება ქრისტეს მიერი მადლი არა ამაში ხელს გიწყობს საერთოდ მე ეცეთ ფიქრობ რომ ძალიან ბევრს ვერა არა აქვს ეს გაცნობიერებული რომ აღსარებას ბევრი მხარე აქვს და ერთ-ერთი რა არის რომ როდესაც შენი ნაკლონების შესახებ აღსარებაში იძახი უკვე სხვა გეძალა გეძლება რომ ეს გადალახო რა თქმა უნდა ეხა აქაც ილუზია უნდა შევქმნა და ერთი აღსარებით რომ ადამიანი სწორდებოდეს მაშინ რა გიჭირს მაგრამ თუ დროთა განმავლობაში იძახი სხვა ძალა გეძლება რომ საკუთარი თავი გამოასწორო იმიტომ რომ აი ამ მავნე ჩვევის უკან დგას ყველაფერთან ერთად ღვთისწინააღმდეგო ძალა და ამ ღვთისწინააღმდეგო ძალას ფსიქოლოგიური მეთოდებით ფსიქოლოგიური მარტო მიდგომით ვერ დაამარცხებ ეს არის ძალა რომელიც ხშირად ამბობ აზანზარებს ქვეყნიერებას და ძირითადად იბრძვის ფსიქოლოგიურად და ერთ-ერთი ხელჩასატია ჩასაჭილი არის ჩვენი მავნე ჩვევები და მიდრეგილებები თქვენი სტაბართვით ტელემაყურებლის კითხვას დავსვამთ Facebook-ის გვერდზე გვეხმიანება ასეთ რამის კითხულობს რომ რამდენად გამართლებულია მოყვასის სოდვის დასამალად ტყუილის თქმა ესეთ რა არის მე ესე ვიტყოდი რომ აქაც მზარ რეცეპტი არ არსებობს გააჩნია მოტივს იმიტომ რომ ხა შენ რომ გამოამზეო მოყვასის ცოდვა შეიძლება მას მეტად შეელახოს თავმოყარეობა უფრო გასასტიკდეს ასე რომ ესეთი სწორხაზობრივი მიდგომა არ არის საჭირო მე ესე ვიტყოდი ანალიზია საჭირო შენ რომ გამოამჟღავნებ მის ამ ცოდვას ეს სიკეთეს მოიტანს თუ პირიქით ბოროტების მომტანი იქნება მაგრამ ზოგჯერ პირდაპირ უნდა ითქვას რომ სხვა რეფერი არ გჩება თუ არა ამხილო ადამიანი ასე რომ მართმადებლობა ეს არის მე ესე ვიტყოდი დიდი ანალიზის რელიგია სულ განსჯამიდეს იქ რაღაცა ქცევა ეს საზიანო იქნება ადამიანისთვის თუ პირიქით სასიკეთო ასე რომ მე ესე ვიტყოდი რომ კონკრეტული სიტუაციიდან არ მოვიდეთ. სახარებაშიც აი წმინდა წერილის გვეუბნება რომ ჯერ უნდა გაიყვანო ადამიანი და მიუთითო ნაკლოვანების შესახებ. მერე თუ არ შეიგონა შეიძლება სხვა ადამიანების დაესწრო, მერე შეიძლება უკვე ამხილო, ასე რომ იქაც გრადაციებია. ასე რომ მე ესე გავცემდი პასუხს რომ აქ დიდი სიფრთხილეა საჭირო და განსჯა. როდესაც სააშკაროზე გამოგაქვს სხვისი ცოდვა და ნაკლოვანება. მამა დავით, აი როდესაც ამ საკითხზე გუშინ ვფიქრობდით, ძალიან საინტერესო კვლევას გავეცანი ბავშვთა ფსიქოლოგიაზე და აი აქ ხაზგასმით ეწერა, რომ ბავშვების წინაშე მშობლებისგან ნათქვამი, ვითომ და უწყინარი ტყუილები ან ცრუ დაპირებები, ან ვთქვათ ცრუ სასჯელები, შენ თუ ვთქვათ ამ ერთ თებს ფაფას არ გაათავებ, მობა მგელი შეგჭამს, ან რაღაცა დაახლოებით ესეთი ბუან. მსგავსი სასჯელებით დამუქრება ძალიან ცუდ და აისახება და მძიმეთ ბავშვის ფსიქიკაზე და შემდგომ ეს უკვე ბავშვობაში ვლინდება, მაგრამ უკვე თავს იჩენს ხოლმე დიდობაში და ასაკში. აი რას გეტყვით ამის შესახებ? დიახ, ნუ სამწუხაროდ ჩვენ ბევრ შეცდომას უშვებთ და იგივე ხა ჩვენი მშობლების შეცდომიდან გამომდინარე რაღაცნაირად ისე ვართ მოწყობილები რომ აი ამ ასე ვთქვათ შეცდომებს არ ვერიდებით ხოლმე, ვერაცნობიერებთ, რომ ამას შეიძლება მეტად დააკომპლექსოს ბავშვი, შიში გაუჩინოს, მომავალში ძალიან დიდი შფოთვა გამოიწვიოს, ისე რომ შეიძლება მერე მიზეზიც არ გახსოვდეს, რით არის ბავშვის ეს რაღაცნაირად დიდი შფოთიანობა და თითქოს უაზრო შიშები განპირობებული, ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ ყველამ უნდა ვისწავლოთ. ერთი რამ შეიძლება ვთქვა, რომ აი, როდესაც სკოლაში ვსწავლობდი და მერე დავამთავრე, სოის განსდამაქ რო ძალიან ბევრი რაღაც არ მასწავლეთ რაც ჭირდებოდა ბევრი რაღაცა იმასწავლობდი რაც ცხოვრებაში პრაქტიკულად არ გამომადგა და აი რასაც თქვენ იძახით ახლა აუცილებელი ალბათ ფსიქოლოგთა კონსულტაცია მშობლების რომ სწორად აღზარდონ მე ესე ვიტყოდი ბავშვი და ალბათ თვითონ მშობლები უნდა გადიოდეს აი ამ რაღაცნაირად კურს და რაც თქვენ ბრძანეთ ერთ-ერთი შემოდგენილი ნაწილია რომ როდესაც თითქოს აშინებავ, შემა შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები მოიტანოს. მამა დავით,
ერთი არ ოდესაც თქვათ ადამიანი ატყუებ მეორე ადამიანს, არა? Ну შეიძლება იყოს ეს დამაზიანებელი მისთვის, შეიძლება არა. Ну ახაც რაღაცა გარკვეული შრეებია, ხო, ყოველსაც გააჩნია. Მეორე ოდესაც ადამიანი საკუთარ თავს შეიძლება რაღაცას ატყუებდე. Ну ყველა ადამიანი ვცდილობთ ალბათ რომ გარკვეული იმიჯი ქონდეს, არა, საზოგადოებაში. Да хшират არის, აი შეიძლება აბსოლუტურად გამოიქონოს ადამიანმა საკუთარი თავი. Და რეალურად სულ სხვანაირად აღიქმებოდეს გარესამყაროდან და თვითონ ეგონოს რომ აი სხვანაირია და სასაცილო მდგომარეობაშიც კი აღმოჩენილართ ალბათ ზოგჯერ. აი ამაზე რა სიტყვით რომ საკუთარ თავს უმალავ ადამიანი რაღაცებს და ცხოვრობ ტყუილში. დიახ, საერთოდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ეს არის, ცით რომ არის ფსიქოლოგიაში თავდაცვითი მექანიზმები გულისხმობს რას რომ ადამიანი შეიძლება ვერაცნობიერებს ამას, მაგრამ თავს იცავს. ამ თავდაცვითი მექანიზმების გამოვლენის სხვადასხვა შემთხვევა. მაგალითად, აი ესეთი, რომ აი განდევნის ადამიანი რაღაც იმ განცდებს, ფიქრებს, რომელიც მასში დაძაბულობას იწვევს. მაგალითად, სტუდენტი სუნდა ან ახალგაზრდა სუნდა განათლების მიღება. Და ამას ხსნის იმით, რომ იცი რა, მე მინდა ჩემ ხალს გამოვადგე და ამ შემთხვევაში იქცევს არა იმ პროფესიას, რომლისთვისაც არ იგი მოწოდებული, რომელიც საინტერესოს, არამედ რომელიც მას მატერიალურად უზრუნველყოს. ეხა სამწუხაროდ ერთ-ერთი ჩვენი სენი დამახასებელი დღევანდელი დროებისთვის ეს არის, რომ ეკიდებიან თქვათ მატერიალურ ანაზღაურებას, იქ შეიძლება იურისტი გახდეს, ეკონომისტი, ფიქრობე რომ მე საზოგადოებრივად წავლენ და ასე და ასე შემდეგ, ის რაც აინტერესებს გვერდზე რჩება, მაგრამ ამას უმალავს საკუთარ თავს. არის ასეთი მექანიზმი, მაგალითად განდევნის, აი ჩარლზ დიკენსი ამბობდა, რომ როდესაც მე ვკითხულობ იმ შეხედულებების შესახებ, რომელიც ჩემს ასე ვთქვათ ნააზრებს არ ემთხვევა, ვინიშნავ აუცილებლად, იმიტომ რომ ვაფიქსირებ, რომ ეს მალე მავიწყდებაო. ანუ თითქოს ის რაც შენში ასე ვთქვათ რაღაც წინააღმდეგობას იწვევს აზრობრივ დონეზე, არა, ადამიანის გონება ზოგჯერ ისე მოწყობილი განდევნოს ეს. არის ესეთი მაგალითად პროექცია, ესეთი ცნობილი ტერმინია ფსიქოლოგიური, როდესაც ადამიანი მიაწერს უარყოფით თვისებებს სხვას, იმ უარყოფით თვისებებს, რომელიც მასშია. მაგალითად მე მახსენდება ერთ-ერთი мама серафи романцови, რომელიც ამბობდა, რომ ერთ-ერთი ქალი მოკლედ ბევრს საუბრობდა აი რუშობის ბნების შესახებ, რომ ეხლა ისეთი დრო მოვიდა, რომ უფრო ისე შალეთათი ცოვენ, ასე თქვა, და მეტად ახელებენ სხვაში ამნებას და მან თქვა, რომ ეს თვითონ ქალი არისო, ასე თქვა, შეპყრობილი ამნებით. ანუ თერიქ შემთხვევაში აი ბევრი საუბარი ამაზე და ყურადღების გამახვილება ეს მიუთითებს იმაზე, რომ შენში არის ეს ბნება ჩაბუდებული. ეს არის ასე ვთქვათ პროექცია, აი შინაბერებთან ხდება ხოლმე ეს, თითქოს ისეთი კლდება მოსილების გამომხატულება, გამომხატულია მათი საუბარი, მაგრამ აი სწორედ ეს ვნება შეიმჩნევა. არის ასეთი მაგალითად საკუთარ როლში დარჩენის მექანიზმი, გულისხმობს რას, რომ მასწავლებელი, რომელიც ვთქვათ მკაცრია სკოლაში და სუბიტი თებებს აძლევს და არიგებს, მე ამ როლს თამაშობს ოჯახშია და სხვაგანაც, ან კიდე სამხედრო. ასე რომ ესე ვიტყოდი, რომ ხშირად ატყულებს ადამიანის საკუთარ თავს. და აი სწორედ ლოცვა, ქრისტიანული ცხოვრება, მოძღვართან ურთიერთობა ამაშიც გვეხმარება ჩვენ, რომ შეულამაზებლად აღვიქვათ საკუთარი თავი და როდესაც რაღაც ქმედებას განახორციელებთ, არა, უნდა აუცილებლად სულიერ ფსიქოლოგიურ კუთხით გავშიფროთ. და მე ესე ვიტყოდი, რომ ღვთისწინააღმდეგო ძალას ხშირად აი ამას ხელს უწყობს, რომ ნამდვილი მიზეზები, მოტივები ჩვენი ქცევის იყოს დამალული და სხვაგვარად, ასე ვთქვათ, შევაფასოთ ეს ყველაფერი. მამა, აი დაპირების შესახებ მინდა შეგეკითხოთ. აი ხშირად ადამიანი აძლევს მეორე ადამიანს დაპირებას რაღაცის შესახებ, მე ვეღარ ახერხებს მის შესრულებას და გამოდის რომ ნათქვამია ტყუილი. არის თუ არა ეს სიცრუისოდო და ზოგადად რამდენად მისაღებია და რამდენად სწორია რომ ადამიანის წინაშე დაპირება დავდოთ? სიცრა არის, აი სწორედ ესეც რა თქმა უნდა ხაზგასაცმელია, რომ ნუ განსაკუთრებით პასუხისგებლობით და მოვეკიდოთ დაპირებას, მაგრამ როგორ გითხრათ ისეთ, აი ცხოვრება რა, აი მეჩვენება რომ ახლა მამა გაბრიელებიც წმინდანი უნდა იყო, რომ ასე ცოდვას აცდე რა ცხოვრებაში, მაგრამ
რამდენი ადამიანი, რამდენი ჩვენთაგანი თქვათ დაპირებულა და მერე ვეღარ შეუსრულებია და სინდისი ქეჯნისა რა ამის გამო და ცითრაერი ჯგუასაც ვერ სწავლობთ ხოლმე მერე სამწუხაროდ. ასე რომ ძალიან დიდი სიფრთხილეა რა ამასთან დაკავშირებით საჭირო. Და ხშირად ძალიან ისე წამოვისრით ხოლმე ამ დაპირების სიტყვებს და კიდევ ვიმეორებ ერთი ესოდვა და მეორე რომ არ მუშაობთ საკუთარ თავზე რაღაცნაირად გამოასწოროთ. ვერ ვაცნობიერთ, აი რას ისე ვიმეორებ ტყუილის შესახებ თქვით, რა ის უწყინარი ტყუილი მაგალითად თქო ჩვეულებრივი მოვლენა, რომელსაც ვერ აცდები და რა საჭიროა ამაზე ვიმუშაო და აღსარებაში ვითქვა და გამოასწორო. ასე რომ აი ეს ხაზი სულ გაზდებს ჩვენ ცხოვრებას. აი კიდე ხომ არიან ადამიანები მამაო, ალბათ ყოველას შეგვინიშნავს რაღაცა გარკვეული დაკვირვების შემდეგ, რომ ჭირდება თუ არ ჭირდება, აი თქვენ საუბრის დასწყისში ახსენეთ პათოლოგიური მატყუარები. ხო, აი რაღაცებში მაგალითად იყიდა მანქანა სიტყვაზე, ყოფითი პირობები და რომ გამოვიდეთ, ხო? მისსა რაღაცა გარკვეული თანხა, მაგრამ გატყუებს. და გეუბნება, რომ მისსა თქვა 15,000. თქოს რაში ჭირდება ეხა, ხო? ვინ გიბიძგებს იმისაკენ, ხო? აი მაგალითად თქვა სადღაც ისვენებს ყოველ ზაფხულს თქვა სეიშელის კუნძულებზე, რაღაც ყავს იახტა. არაფერში არ ჭირდება ეს ყველაფერი, მაგრამ მოწოდებულია შინაგანად, რომ არ შეუძლია ტყუილის გარეშე და გატყუებს და რეალურად საკუთარ თავსაც ხო იტყუებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არ არის რეალური. შეიძლება იჯერებს კიდეც. რა თქმა უნდა, აი ეს არის ისიც, რომ იმდენი პათოლოგია არსებობს, ესე ვიტყვი გარშემო, რომ რაში ჭირდება, ხო, მაგრამ იმდენი აქცია ძვალბილში გამჭდარი ეს ყველაფერი. ყველფეხის ნაბაჯი ტყუის და ასე წარმოსახვით ასე ვთქვათ სამყაროში ცხოვრობს და ერთი მოკლედ უმჯობესია რომ არ მოვატყუოთ ერთმანეთი მოკლედ და დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის, სამწუხაროდ მეტკითხვას ვეღარ დავსვავთ. ჩვენს ტელემაყურებელს ახსენოთ იმ რომ სიცრუის შესახებ საუბრობდა კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ფლოსახური დეკანოზი დავით სიცკიშვილი. სუსაც